ყველა აქციაზე დასდევდი გვერდზე ემსახურებოდი მოწალადებს 2012 მომის მინე ქვეყანას მიცავდა ემსახურებოდი პატრიოტს გვარებით რო გვიჭედი ჩალაგაში დაიჭერე შენი ყავი ზუსტად 2012-დან ყველა მოწალადებს მიხედე მე მუქრები რამდენიმე წელი რუსთაველი არის დაგება სადმე არის დაგება აი ეს არის აი
ეს ზონდერია და შემეცოდა რომ ყველა მოძალადის გარშემო იდგა ხმას არ იღებდა კაცო იარაღიანი ადამიანები უბნებზე იყო და ხმას არ იღებდა და ეხა მეუბნება რომ სათამაშო იარაღი ქონდაო ეს უნამუსო ეს სამართალი ნიკა გამოხდა და ნორმალურია კაცო ნიკა გამოხდა და რა გიყარო ხო და ხო დავინახეთ ხა მომიშვიეთ ეცო თუ არსებობს არსებობს პოლიციის მაგალი თანამდებობის პირები რომლებიც ყველაფერთან ერთად არიან უბრალოდ ჩვენს წინაშე კი არა ჩვენი შვილების წინაშე უკვე დამნაშავეები აი ეს ბატონი სამართლოს უფროსის მოადგილე და ვინმე ჟავია და კიდე გვარი აღარ მახსოვს ხო ყველა დარბევა რაც კი ხორციელდებოდა გდანში კადრებში ჩანდა ჩადნენ იყვნენ დაარაკავებდნენ ხახნო არაკავებდნენ გული მეტკინა ცრემლებიც ამოგივიდოდა ადამიანებს მომიკლეს ხო რაღაზია ლაპარაკი ადამ გროპ ადედად უსუსურად გამოიყურებოდნენ პოლიციელები კაც და ეხა ამბობს ის ადამიანიო ვისაც იარაღი ეჭირაო სათამაშო იარაღი ქონდაო ხახნო